Միվեսալմը բիչենս մակուրեպս ես արձ գադացեմը թավիսուպալի տրիբունը, մե վար ժուրնալիստի ժանա ասայնձը, դղես թավիսուպալի տրիբունը այդ մովա մուծրավովը Սամարդլիանի սակարտոլոսույս, չյունիստ ումարյա պարտի Հայն առախարդ ասետքա դեգրեց ոդեպուլից նոբադի սախեպիր, ումրեպից խշիրա չեք խոդրիա տելևիզիտ, դա մավդրողուլած ծարմուատգենտ էրոնուլ ումցիրեսովեպս, ումրեր ծակմոտ կարգադից նոբ ծակարդողոս իստորիաս ծարսուս Սետի կադացխոտի լեպարում դկենք ոպիլի գավիտ մեոր է նոմեր սիաշի։ Հալով, բիրբերիշի միուսալ մի կոլ մաղուրեբելս, դա դիդը մարլով ատկենցիսրով մումիսը սաշոլովա ասետի պատուսեպուլ տրիբունիդան ինսպեկտորիս տաղամդոյպիտան, դավոմ տավրեի գանխոպրեպիս ուպրոսատ, ամժաբատ վար Սակարթվելոս ադվոկատ ասացիացիս ձևրի, ագրետու վար մե Սախալխով դամցվելթան արսեպուլի յուրգի սապջոս ձևրի, դա մե մինդայ կատավղ հետ իմ կանդիտատեպս հոմելիս արյան ամպարտիաշի, դա վիպիքր է, դա չեմթյուս միսաղեբի իղո մատի պրոգրամը, ռատգան մատի պրոգրամը արիս Սակարթվելոս կարդքի տղեիստույս, խալխիս բետների պսաստույս, էկոնոմիկիս գավումջոբուսապսույս։ Բատոն պախրատ, ես գարսագեր բիա, պրոգրամը բիկ ովոլդույս արս խոլմ է մոմխի բուլելի, ոտեսաց պոլիտիկուրի պարտի էպիս պրոգրամաս մատ սամոք մետո լիտրում, չվեր որ դու մովալ դա կարտվելումը խալխմա Սակարթվելոս մոսակրամը դու այրի չևս, բատիս սեմցրում չվեն վիղոտ պարլամենտի ստևրի, չվեն գեգմեմի ձալյան գանց խոբիլում մատիտանի, ռատգան չվեն ասե պիկրոպրում, չվենի վալդեպուլեղա, չվեն վալդեպուլեղի վարդ, հոսա վիկնեմիտ պարլամենտի ստևրի, դա սախանցի ու ստուրտոշի վիկնեմիտ, վալդեպուլեղ իմ պակտյուրը Ակետան գամում դինար է, մեր գատասկույթել էվա մի վիղ է, իմիտոմ ռոմ, էրտերտերտի չեմի իգորոմ, չյենի գունդի արեց շեկմնիլի պրոպեսյանուլ ադամյանիպտան, ռոմելից առասոտես արգոպելան պոլիտիկաշի, մագրամ սամագայիրոտ գակ ծխովրովիս ձալյան դիդի գամոստի լեպա, արյան յուրիստեպի, էկոնոմիստեպի, ինժիներևի, էքիմեպի, մատ ակտ էրտատերտի սուրվելի, ռոմ դավեղմարոտ Համարդլիանի Սակարթվոլոս դույս բարիարձ գադալախավ, ստկեն ասպրոցենտիանի խտեպիտ պարլամենտի ստևրի։ Հիտ հապիրևդ կոնկուրենցիս գացևաս իմ արսեպուլի դեպուտատիս, ռոմել ծեղաչույ Մագրամ, պրոբլեմը էգարիս ռոմ, ռոգործ կվեմոքարչի սխոլովեն մարդու ազերբիջյանիք էլ սխոլովեն, այս մրավալ էրով նարմի կուտխիատ, կարտվել էպիս, սոմխևիս դախվելան, Սամձուխարոտ մեր ոսա
şefti am halz, maşı olsun eba darçarı, mati majoritari deputati, yani vigatsa mati sva deputati eba, etkil gamusuligon parlament tribunidan, dayla paragon im probleme bize, romelis arsevos kvemo karşı. Romelis dğem deatsu khebs khals. Chven araga kupleba qolapeshi daobrolvot sentrali khelisupleba. Ik rots aris majoritari deputati, man kheli khelze unda tvitmartvelobtan ertat, adglobul sazogadoebstan ertat, arasamdro organizovde moagvaros is sakitkhebi, daikhmaros khals da gamovides in chikhida romelis aris. Sajqirov shetkmelashi rats kma unda sentraluri organoebi unda daikhmaro, magram aris problemebi, romelis advilat მოგვარებელია, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ კეთდება. აი ეს არის უბედურება ჩვენ. ჩვენ გვინდათ რომ ეს ტრიბუნა რომელიც იქნება ჩვენ ხელში, რომ დავაღენოთ ის საკითხები, რომელი დღეისთვის აწუხებს ყველა ქვემო ქართლში მაცხოვრებელ ხალხს. აი ეს თქვენ გაქვთ თუ არა ურთიერთობა იმ აზერბაიჯანელ კანდიდატებთან, რომლებიც წარმოადგენენ სხვადასხვა პოლიტიკურმა სუბიექტებმა? Ara, titkos ara, titkos ara da imitom me politika şahali var, sahi var da imitom me ami saşoyloba dreistüs arm konda da. Adam bakla, draik ne bat, kweni ziritadik zavnili, kweni amu savali debule bari, ta cihem tuanile, tem şem tuhaşi tu gahta bit parlamenti. Kweni partiz lozungi ya, movdi varom, kem sahurut. Da ziritadat, kweni partiz marto misi სახელი მოძრაობა სამართლიანი საქართველოსათვის ამბობს იმაზე, რა გაქვს ჩვენთვის გეგმაში, რა უნდა გავაკეთოთ. ჩვენ პირველ რიგში უნდა დავიცვათ ადამიანების უფლებები. პირველ რიგში უნდა დავიცვათ უმცირესების უფლებები. იმიტომ რომ სამწუხაროდ აი ბოლო აი საარჩევნო კომპანიისთვის ყველა პარტიის ლიდერი თითქმის ყველა იმ პარტიის გუნდის თანამშრომლები გამოდიან და ლანძღავენ ყველას. ეს ძალიან ცუდად. Badal Pakrat, თქვენ ახლა ბრძანეთ, რომ უნდა დავიცვათ პირველ რიგში ადამიანის უფლებები და განსაკუთრებით ეროვნული უმცირესობებისო. Ამ ეტაპზე რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა აზერბაიჯანელი ეროვნების ადამიანებში, განსაკუთრებით ქვემო ქართლში, ისინი მე მგონი კომპაქტურად არიან ჩასახლებულები, რომელთაც თქვენ ხშირად ხვდებით ყოველდღიურ საქმიანობაში, ყოველდღიური შეხვედრები გაქვთ მათთან. Მე მაინტერესებს, გარდა იმისა, რომ მიწების პრობლემა აქვთ, მელიორაციის პრობლემა აქვთ და ზოგადად თვითმმართველობასთან აქვთ პრობლემები ეროვნულ უმცირესობებს, ადამიანის უფლების დაცვის კუთხით რა პრობლემებია ქვემო ქართლში? Პირველ რიგში მე მინდა მოგახსენოთ, რომ სოციალური საკითხები, რა თქმა უნდა, იქ ზოგი საკითხები დღეისთვის მოგვარდა და კარგად მიდის, მაგრამ არის საკითხები, რომელიც დღეისთვის ძალიან მტკივნეული დარჩა აზერბაიჯანული მოსახლეობისათვის და თითქმის ყველა მოსახლეობის ცხოვრობ. Ჩვენ ვიცით, რომ ქვემო ქართლი არის აგრარული ოლქი და იყო დრო, მე ხედავლაში მოთ ყოფილი საბჭოთა კავშირის, როცა ქვემო ქართლი ამარაგებდა სასოფლო პროდუქციით თითქმის მთელი საქართველოს ტერიტორია და ამასთან ერთად ეხმარებოდა რუსეთს და ამარაგებდა როგორც კრასნოდარის და როსტოვის ოლქს და ასე უფრო მეტის. მაგრამ დღეისთვის სამწუხაროდ ეს საკითხი ძალიან არ არის ისე, როგორც მოსახლეობას უნდა. პირველ რიგში რა არის? პირველ მელიორაციის საკითხი. როცა თუ მიწას კაცმა პრივატიზებულად აიღო თავის როგორც თავისი საკუთრება, მაგრამ დარჩა აი მელიორაციის საკითხი დაცა ხურის მიღმა და მელიორაციის საკითხის გარეშე არანაირი განვითარება სოფლის მეურნეობის არ იქნება. ეს იქნება მარტო ლოზუნგი და პიარ კამპანია. როდესაც ადამიანები ამ შემთხვევაში ეროვნული უმცირესობის წარმომადგენლები მიმართავენ ადგილობრივ თვითმმართველობებს, რა დონეზე წყდება ეს საკითხი, რა პასუხია მათგან და ზოგადად სად არის პრობლემის მოგვარების საფუძველი? სამწუხაროდ, როცა აი ამ დღეებში, როცა მე შემთავაზეს პარტიის მეორე სიით პარლამენტში გასვლა, მე ჩემი მოვალეობა იყო შეხვდი აზერბაიჯანული მოსახლეობასთან და სხვებთან. Da ძალიან ისეთი საკითხებია, ადვილად მოგვარებულია, ძალიან ადვილად. Აი წყლის საკითხები, მიწის პრივატიზაციის საკითხები, გაზის გაღვანა, წყლის გაღვანა,
ესეთი პრობლემებია, რომელიც თვითმმართველობის ორგანოები თავისუფლად შეუძლიან ადგილზე ეს საკითხი მოაგვარონ და მიიღვანონ ლოგიკურად იმ რასაც თხოვლოს მოსახლეობა. მაგრამ სამწუხაროდ რატომ ხას ეს საკითხები დარჩა ყურის მიღმა? აი ეს მე სამწუხებს და ამას რა თქმა უნდა მე თუ ხალხ ქართველმა ხალხმა და მოსახლეობამ ამირჩიეს პარლამენტში მე ამ საკითხს დავაღენებ დიდ ტრიბუნიდან და მე ფიქრობ რომ მოსული ხელისუფლება ვინც იქნება ქვეყნის სათავეში ისინი დადგენ ჩემ გვერდზე და მიხმარებიან იმიტომ ეს არის ძალიან საჭირო საქმე ფაქტიურად ჩვენ ამით მოაგვარებთ მთელი ჩვენი სასურსათო პროგრამას აი ეს არის ჩემი ბატონო ფახრა თქვენ საუბრობთ იმ პრობლემებზე რაც სოციალურად აქვთ ეხლა ქვემო ქართლის მოსახლეობას მაგრამ აქვე არის არანაკლებ საინტერესო საკითხიც ეს არის ენობრივი ბარიერი აზერბაიჯანელ მოსახლეობაში მე რამდენადაც მახსოვს რამდენიმე ხნის წინ თუ არ ვთქვი 2-3 წლის წინ პრეზიდენტმა ახალი პროგრამას გაუწია ლობირება რომლის მიხედვითაც აზერბაიჯანელ მოსახლეობას გაეგზავნათ ქართველი მასწავლებლები და ისინი შეესწავლიდნენ ქართულ ენას ეს იქნებოდა საფუძველი იმისა რომ აზერბაიჯანელი როდესაც დაამთავრებდა სკოლას ის მეტნაკლებად ასე ვთქვა დაეუფლებოდა ქართულ ენას და ამავე დროს მას ექნებოდა საშუალება უმაღლეს სასწავლებელში სწავლის გაგრძელების და შემდგომ ადგილობრივ თვითმმართველობაში დასაქმების ამ ეტაპზე რა ვითარებაშია ეს საპრეზიდენტო პროგრამა განხორციელდა თუ არა რეალურად ის და რა საფრთხე შეიცავს ამ პროგრამის შეუსრულებლობა ასე ვთქვა აზერბაიჯანელი საზოგადოების ინტეგრაციის თვალსაზრისით ქართულ გარემოსთან. ეს პროგრამა ძალიან დროულია და რას მთავარია აზერბაიჯანის მოსახლეობას აქვს დიდი სურვილი ისწავლოს ქართული ენა, სახელმწიფო ენა, მაგრამ აქ ერთი არის მნიშვნელოვანი ფაქტორი. აზერბაიჯანელ ბავშვმა როცა იზრდება, ან არც რუსული ენა ის, არც ქართული ენა ის, და მიდის როცა სკოლაში და მასწავლებელი რომელიც არ იცის აზერბაიჯანული ადგილობრივი მოსახლეობის ენა მან კონტაქტში ვერ შედის ბავშვთან და ეს დიდი ბარიერია ფაქტიურად ეს არის ტყულად დახარჯული თანხები და ასე შემდეგ მე ფიქრობ რომ აუცილებელია აზერბაიჯანულ სკოლებში მასწავლებელი იყოს ორეროვანი ანუ ისოდეს როგორც ქართული ისე აზერბაიჯანული ამისთვის ძალიან ადვილია ეს სკოლაფერი აი ქვემო ქართლში რეგიონში ან თუ გინდა თბილისში უნდა გავხსნათ სასწავლო რა ვიცი ახლა როგორც ახლა იქნება საშუალება და ამის როგორც მოგცემს ფინანსური და ეკონომიკური საშუალება გავხსნათ კურსები უმაღლესი განათლების სკოლები და ასე შემდეგ ასე რომ მასწავლებელმა როცა მიდის სკოლაში მან უნდა იცოდეს ადგილობრივი მოსახლეობის ენა წინამდებ შემთხვევაში ეს დარჩება პიარ კამპანიად არანაირი შედეგს არ მოგცემს. მაგრამ პრეზიდენტმა რეალურად გაუწია ლობირება ამ პროგრამას და მართლაც დაიწყო საპიარო სიუჟეტებში თქვენს კარგად გახსოვთ და მეც კარგად მახსოვს, როგორ ხდებოდა ასე ვთქვათ მადლობის გადახდა მოსწავლეების მხრიდან ამ მასწავლებლების მისამართით. მაშინ რა იყო ეს? მე ვეუბნები ეს რა თქმა უნდა ეს თქვენ ვეთანხმები თქვენ აზრს, მაგრამ მე ვეუბნები იმ ფაქტებთან დაკავშირების, რომელიც მე ვიცი. იმიტომ რომ ფაქტიურად ასია ან აზერბაიჯანელმა მასწავლებელმა რომელიც ფლობს აზერბაიჯანული ენა არ იცის ქართული ენა ან ქართული ენის მასწავლებელი არ იცის აზერბაიჯანული ეს ბარიერი უნდა გადავლახოთ არაფერი პრობლემა აქ არ არის ეს ძალიან ადვილია და ეს იქნება ბავშვის სასწავლო პროგრამის აფისებისთვის ეს ძალიან იქნება კარგი ანუ რეალურად თქვენ ამბობთ რომ იმ პროგრამისთვის რომელიც პრეზიდენტის ლობირების ქვეშ მიმდინარეობდა გამოიყო თანხები ბიუჯეტმა უბრალოდ იზარალა? კი არ იზარალა. მე მინდა რომ კორექტიროვკა იყოს ამ საქმეში დამატებით ხარჯებით ან დამატებით რესურსებით აი ეს ბარიერი გადავლახოთ რომ მასშტაბებელმა უნდა იცოდეს აუცილებლად ადგილობრივი მსხოვლებლის ენა. წინამდებ შემთხვევაში შედეგს არ მოგცეს. მე მინდა რომ უკეთესად ეს პროგრამა შესრულდეს. უკეთესად ადრე აიჩისოს ეს ხალხმა ქართული ენა. გასაგებია ცოტა გლობალურად რო შევხედოთ ამ საკითხს, რამდენად იგრძნო აზერბაიჯანელმა მოსახლეობამ ქართული განათლების რეფორმა და რამდენად აისახა ის ადეკვატურად სწორედ ამ მოსახლეობაზე?
Şedegi ძალიან კარგია და სახეა, სახეზეა, მე რაც მართალია, მართალია, იმიტომ რომ აზერბაიჯანული მოსახლეობა სხვა წლებთან შედარებით სწავლობენ უმაღლეს სკოლებში, ლაპარაკობენ ქართულად და ძალიან კარგი პროგრამა ახლა ამჟამად, როცა ეროვნულ უმცირესობას მიდის უმაღლესში, მას აძლევენ საშუალებას ერთი წელი ისწავლოს და იცოდეს ქართული ენა. ეს კარგია, მაგრამ ჩვენ კი არ ლაპარაკობ რომ ეს თუდი პროგრამა, ჩვენ ლაპარაკობ იმ პრობლემებზე, რომელიც არსებობს, რომელიც ამ პრობლემების გარდა გარეში ჩვენ ინტეგრაციას და ასე ადაპტაციას ქართულ გარემოსთან ვერ მოახდენ. ვერ მოახდენ, აი გარი პრობლემა. გასაგებია, ქვემო ქართულში საკმაოდ წარმომადგენლობითი საზოგადოება გააგზავნა სხვადასხვა პოლიტიკურმა პარტიებმა, მაგალითად როგორც არის ქართული ოცნება, ასე ვთქვათ, შეისწავლონ ვითარება და ნელ-ნელა მოახერხონ ისე რომ პროგრამაში ჩაიდო პრობლემათა მოგვარების გასაღები. რამდენად თანაუგრძნობთ იმ პროგრამებს, რომელიც სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებს აქვს და რამდენად რეალურია, რომ აქ პრობლემების მოგვარება ეტაპობრივად შეიძლება განხორციელდეს? ჩვენ გვაქვს ამის ჩვენი ხედვა, ჩვენი პარტიის, ჩვენ ასე არ ფიქრობ. ჩვენ ფიქრობ ასე, შენ თუ წარადგინე რაღაცა ლოზუნგი, უნდა კონდეს პროგრამა. Რომ პროგრამაში უნდა იყოს ანალიზი, რის საფუძველზე, როგორ, რისი ხარზე, შენ უნდა ახორციელო ეს პროგრამა. Şen tu amis programı aragak, faktura tezik nema PR kampanya. Batum Fakhrad, modit çagek itxe bit ubralot. Xşir şem tkova şi ksmeniyat, albat rom sazgadobas ara intereseps rogor muaguare problema. Sim tavariya muaguaro problema. Am şem tkova şi rodesec Bidzina Ivanishvili atxadebs rom 1 miliard subsidiyas çadebs soplis meurneobashi. Daxlobit igive ganxadeba aks politiku, sva politikur partiebs igive natsionalur mozraobasats. Ramdenat muaguarebs, tundats kvemo kartulshi, ik sadats mitsari ის ძირითადი სარჩენი ნედლეული მოსახლეობის იმ პრობლემებს, რაც ამ ეტაპზე თუნდაც აზერბაიჯანელ მოსახლეობას აქვს, და მხოლოდ აზერბაიჯანელებზეც არ მინდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ქართველებიც ცხოვრობენ. რა არის ის ლოზუნგი? ძალიან კარგია და ყველას მონცოს, მაგრამ ამ ლოზუნგის უკან რა დგას, მე არ მენახია, იმიტომ რომ საბედნიეროდ საქართველოში არიან ძალიან გამოსწირი იურისტები, მეცნიერი მუშაკები, ეკონომისტები, სოციოლოგი. მე მინდა გავიგო მათი კომენტარიები, მინდა გავიგო. ანუ ფულის ჩადება მოაგვარებს პრობლემებს? ამას გეკითხებით. ფულის ჩადება მოაგვარებს? კი ბატონ, როგორ არ მოაგვარებს, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამის ანალიზი, ამისი მე არ მენახია, არც მას მედიაში, არც ტელევიზიაში, არც არ მენახია. Халкс амас тхоулობს რომ გამოვიდეს გამოსწილი იურისტები, ეკონომისტები და სოციოლოგები, დემოგრაფები, რომ ეს პროგრამა რომელიც არსებობს, აუხსნან ხალხს როგორ და რისთვის. ეხლა მე ვარ ახალი სახე, ვარ პოლიტიკოსი, მე თუ არ ვიცი ხალხმა საიდან უნდა ისოდეს? უნდა აუხსნათ ხალხს საიდან, როგორ, რისთვის. თორე ეს ლოზუნგი არა მე რომ გითხრათ რომ 1000 ლარს ხელფას მოგცემ, ხელფას მოსვლით, მე ხომ დავამკიცო, მე ხომ ანალიზი უნდა გავაკეთო, რის ხარჯი, რა და როგორ და ასე შემდეგ. ანუ თქვენ რეალურად უნდობლობას უცხადებთ ყველა იმ საპროგრამო ნაწილს, რომელიც ამ ეტაპზე ლოზუნგების დონეზე რჩება? მე ლოზუნგებს სიმართლე უნდა არ მჯერა, მე მჯერა იმ ეკონომიკურ ანალიზს და იმ კომენტარებს, რომელს მოგცებენ კომპეტენტური პიროვნება. არ შეიძლება ერთმა პოლიტიკოსმა იმავე დროს იყოს იურისტი, ეკონომისტი, სოციოლოგი, დემოგრაფი. ბატონ ფახრად, ისე რომ არ გამოვიდეს თითქოს და ძალიან ტენდენციურად მიყვავს გადაცემა, მოდით ასეთ რაღაცას შეგეკითხებით, რაც ახლა ალბათ მაყურებელი, რომელიც ზის ტელევიზორთან და უსმენს ჩვენს ეთერს, ალბათ გაუჩნდება ასეთი კითხვა. თქვენს გაქვთ, თქვენს პოლიტიკურ პარტიასაც აქვს ლოზუნგი „მოვდივართ რომ გემსახუროთ“. მაშინ რატომ არ უნდა ენდოს აი ამ პრინციპით მაყურებელი თქვენს ლოზუნგს? იმიტომ რომ თქვენ რეალურად საკმაოდ სერიოზულ განაცხადს აკეთებთ წინა საარჩევნოდ, რომ მოდიხართ ხელისუფლებაში იმისთვის, რომ ჰალსტუხები ჩამოიკიდოთ და პარლამენტში პორტფელებით კი არიაროთ, არამედ უბრალოდ ხალხის სამსახურში იდგეთ. ჩვენ გვაქვს ამის შესახებ დამტკიცებული პროგრამა და იქ ყველაფერი აღწერილია. მაგრამ სხვა პარტიებთან განსხვავებით ჩვენ ასეთი საშკარო ლოზუნგებს არ ვაკეთებთ. ჩვენ მოვდივართ პარლამენტში იმისთვის, რომ რადიკალური ზომები მიიღოთ. ჩვენ მოვდივართ იმისთვის, რომ ვითანამშრომლობთ იმ ხელისუფლებასთან,
რომელიც მოდის სათავეში. იმიტომ ჩვენ ასე დიდი ამბიციები არ აქვს, რომ მოვიდეთ. ჩვენი ამბიცია რა არის? გადავახოთ 5%-იანი ბარიერი, გავხდეთ პარლამენტის წევრი და შემდგომ აი ეს ლოზუნგი ჩვენი რომ არის, ეს მოზუნგი იქნება მოვდივართ რომ გემსახუროთ. აი ეს იქნება ჩვენი ლოზუნგი და თუ იქ და ჩვენ მოვდივართ იმის თემ კი არ არის რომ ვიყოთ ოპოზიციაში. ჩვენ მოვდივართ იმის რომ ვითანამშრომლოთ. მაგრამ წინამდეგ შემთხვევაში თუ მიღებული კანონები და ეს შექმნილი პოლიტიკური და ეკონომიკური გარემოება რომელიც იქნება საქართველოს ქვეყნისთვის საზიანო, რა თქმა უნდა ჩვენ ვიქნებით ოპოზიციაში და აუცილებლად ჩვენი სიტყვას ვეთქვით. და ჩვენ კანონი ჩვენ გეგმაში არის კანონური ცივილიზებული მეთოდებით ფორმით ავიძულოთ ხელისუფლება რომ ეს პრობლემები რომელიც არის ხალხის საზიანოთ რომ არ იმოქმედოს. გასაგებია ბატონო ფახრად, მე მექნება თქვენთან ასეთი შეკითხვა. ამ ეტაპზე ყველა სოციოლოგიური კვლევის თანახმად და ყველა საზოგადოებრივი გამოკითხვის თანახმად, ზოგადად იმ მუხტის თანახმად, რომელიც ქვეყანაშია, გამოდის, რომ პირველ მეორე ადგილზე გასული პარტიული სუბიექტები, ანუ ხელისუფლებაში მოსასვლელად ვინც ემზადებიან, ესენი არიან ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება, რომელთანაც თქვენ მკვეთრად ხართ გამიჯნულები, იმიტომ რომ არ თანამშრომლობთ ამ ეტაპზე არც ერთთან, არც მეორესთან. როგორ აპირებთ ურთიერთ თანამშრომლობას იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გადალახეთ ბარიერი, თქვენ შეხვედით პარლამენტში და აღმოჩნდა, რომ რომელიმე ამ ჩამოთვლილი პარტიებიდან ისევ ქვეყნის სათავეშია? ჩვენ მზათავად ვითანამშრომლობთ ნებისმიერ ძალასთან, ნებისმიერ პარტიასთან, რომელიც ქართველმა ხალხმა აირჩიებს და ჩვენ ვართ მზათავად იმ ძალებთან ვითანამშრომლობთ. ეს არის ჩვენი ხალხის არჩევანი. გასაგებია, თუმცა მე მახსენდება ძალიან ბევრი ოპოზიციური პარტია, რომლებიც ასე ვთქვათ, მოიხსენიეს სატელიტებად, მარგინალებად და ასე შემდეგ. არ გეშინიათ ასეთი ასე ვთქვათ შეფასებების? არა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ახალი სახეები, ჩვენ ვართ პარტიაში თითქმის გამოუცდელი, მე ამას, მაგრამ ჩვენ ვართ ძლიერი გუნდი, პროფესიონალური სპეციალისტები, რომელიც გაიარა ძალიან ისეთი ცხოვრების გზა და ჩვენ შეგვიძლიათ დავეხმაროთ პარლამენტს, რომ მოგვარებული იყოს ის საკითხები, რომელიც დღეისთვის ძალიან ელოდება ჩვენი მოსახლეობა. კეთილი, ბატონ ფახრად, მინდა ბოდიში მოგიხადოთ დროებით, მაყურებელი ყავს ეთერში. უსმენთ მაყურებელს. კი ბატონ. ალო. გისმენთ. გამარჯობა ქალბატონო ჟანა, მივესალმები ბატონ ფახრადს. ძალიან კარგ შაბეჭდილებას ტოვებს ბატონი ფარხადი, მიუხედავად იმისა, რომ მე ამ პარტიის სხვა წევრებზე იგივეს ვერ ვიტყოდი, ლიდერებზე, მინდა რამდენიმე შეკითხვა დავუსვა მას და ჩემი სიმპათიები პირველ რიგში გამომდინარეობს იქედან, რომ ეს კარგი პრეცედენტია, როდესაც მაჟორიტარობის კანდიდატი ამბობს, რომ მე არ მაქვს ილუზია, რომ მოვალ უმრავლესობაში, მაგრამ თუ გადავლახავთ რაღაც ბარიერს, არა 5%-იან ბარიერს, აი როგორ აპირებს ის ითანამშრომლობს, ვთქვათ, გამარჯვებულ პოლიტიკურ ძალებთან. ეს ძალიან კარგია, ანუ პარტნიორებად მოიაზრებს ასე თუ ისე სხვას. ბატონო ფარხად, აი წლების განმავლობაში თქვენს რეგიონში, ქვემო ქართლში და სხვაგანაც, აი სადაც ეთნიური უმცირესობების კომპაქტური დასახლებებია, ძალიან იოლი იყო ხელისუფლებას ამოეღო მაქსიმალურად თავის სასარგებლოდ ხმები, ესე და ბევრ შემთხვევაში ეს გაყალბებდება, ხდებოდა ყოველგვარი რაღაც ისეთი ზედმეტი ძალისხმევის გარეშე უმთივნეულოდ. ამას არ ახდა თან რაიმე პრეტენზია, პროტესტი და ასე შემდეგ. თქვენ როგორც სამართლიანი საქართველოს წარმომადგენელი ამბობთ, რომ ადამიანის უფლებები უნდა დაიცვათ, ალბათ სამართლიანი სასამართლოს მდგომარეობას უნდა შეუწყოთ ხელი, რა თქმა უნდა. აი მაინტერესებს, ირღვეოდა თუ არა ადამიანის უფლებები ამ რეგიონში მასიურად, გაქვთ არა ეს ფაქტები? ესე იგი, სასამართლო რამდენად იყო ტენდენციური და რა როლი ითამაშა ამან, რა კვალიტატოვა, ყავს თუ არა პრობაციონერები ძალიან დიდი რაოდენობით,
ციხეში უსამართლოდ დაშლილი პატიმრები და რას შეიცვალა ამის შემდეგ და თქვენ როგორ უყურებთ აი ისე ძველებურად ხელისუფლება გამოიყენებს ხმების ბეღელად დიდი მადლობა ბატონო, ძალიან ამომწურავი, ძალიან შინაარსიანი კითხვა იყო და ალბათ გექნებათ ძალიან ბევრი სასაუბროთ. ბძანეთ თუ შეიძლება. ასე ვიპასუხებდი ბატონს კითხვას, რომ საერთოდ აზერბაიჯანის ხალხის მენტალიტეტი ისტორიულად იყო ასე, მუდამ ეს იდგა ქართული ხალხის გვერდზე და მუდამ იყო იქ, სადაც ქართველი ადამიანს უჭირდა. Da ეს არაერთხელ ისტორიულად დამკვიდრებულია, ეს არის ჩვენი ისტორიული ტრადიცია და ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს, ამას ამკვიდრებს ის მდგომარეობა, რომ აზერბაიჯანის ქფოვდიში საქართველოს ერთადერთი და ძალიან კარგი სტრატეგიული პარტნიორია კავკასიაში, აზერბაიჯანი, აზერბაიჯანის რესპუბლიკა. Ჩვენ ძალიან მომწონს, რომ ჩვენი პრეზიდენტი მეგობრობენ, ქართველი და აზერბაიჯანის ხალხი მეგობრობენ. Ეს ისტორია ჩვენი და ეს ძალიან ძვირფასია ჩვენთან. Და რაც ეხება იმ საკითხს, მე ასე ვიპასუხებდი, რომ აზერბაიჯანელებმა, აზერბაიჯანის ხალხმა ამჟამანდელი, რომელიც ეხლა არიან, ეხლა არ ვიცი წასულში როგორი იყო, რა იყო, მაგრამ მე ვიცი, რომ ისინი ამჟამად ძალიან უნდათ, რომ სამართლიანი იყოს არჩევნები და ისინი ხმას მისცემენ მას იმ ძალას, რომელიც აქვს კარგი პროგრამა, არის კარგი დღეისთვის, ჩვენი მომავლისთვის, აი ამ ხალხს მისცემს პასუხი. ბატონ ფახრად, მაყურებელმა კითხა და მე უბრალოდ მინდა შეგახსენოთ, ყავთ თუ არა პრობაციონერები? როგორ არის პრობაციონერი? არის, არიან ხალხის, რომელიც ზიან ციხეში სამწუხაროდ აზერბაიჯანელის მოსახლეობა სტატისტიკით ციხეებში არიან მეორე ადგილზე. ეს სამწუხარო ფაქტია. მაგრამ აქ სხვა პრობლემებიც არის, სოციალური პრობლემებიც არის, რომელიც უმუშევრობა არსებობს იქა, მიწების არყოფნა. ანუ გინდა თქვათ, რომ იგივე პრობლემები აწუხებს საქართველოში მცხოვრებ აზერბაიჯანელებს, რაც ჩვენ ყველას? რა თქმა უნდა. აი ეგ არის პრობლემა. ციხეში არიან ბევრი ხალხი, რა თქმა უნდა, ამას მე არ გამორიცხავ, მაგრამ ეს ბევრი ის ციხეში მიდის, იმიტომ რომ უმშევარია. მე ამას არ ვამართლებ. რა თქმა უნდა, უმშევარი კაცი არ უნდა ჩაიდინოს დანაშველი. მე ამას არ ვამართლებ, მაგრამ აი სოციალური ფონი, რომელიც შექმნილია ქვემო ქართლში, ქმნის კრიმინალური სიტუაციას, რომ კაცმა მოიპაროს, კაცმა რაღაცა წაართვოს და ცუდი ქცევა შეაქვს. ბატონ ფახრად, იცით რა, ეს სოციალური ფონი, რომელიც ახლა თქვენ აღნიშნეთ, რეალურად დღეს და გუშინ არ დაწყებულა. ეს იყო რაღაცა წლების მანძილზე შექმნილი ფონი, რომელმაც ნელ-ნელა თავი იჩინა და შემდგომ იფეთქა კიდეც. ბატონმა, რომელმაც კითხვა დასვა ჩვენმა მაყურებელმა, ასეთ საინტერესო ფრაზა შეგვახსენა კიდევ, რომ ხელისუფლების დასაყრდენი იყო ეროვნული უმცირესობა ყოველთვისო. დღეს ნაციონალურ მოძრაობას, საქართველოს ხელისუფლებას, ექნება თუ არა მეტნაკლები გარანტია იმისა, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი, აზერბაიჯანელი მოსახლეობის დიდი ნაწილი მას მხარს დაუჭერს? ეს ცოტა ისეთი საკითხია, იმიტომ რომ ხმამაღლა ამაზე არავინ არ ლაპარაკობს, ინახავს თავის საიდუმლოს და არც ჩვენ გვაგუფლება შევიკითხოთ ვის მისცემ ხმას. მაგრამ განწყობა როგორია? განწყობა უჭერს მხარს მოქმედი მთავრობას, მოქმედი პარლამენტს, მხარს უჭერს. მე აი ჩემი შეხედულებით, ეს ბრმად მხრის დაჭერა რამდენად ოპტიმალურია? არ არის ბრმა, ეს არის მათი შეგნებული ასეთი ნაბიჯი, რადგან ისინი აკეთებენ შედარებას, როგორც იყო აი ყოფილი შევარნაძის დროს, რა სიტუაცია იყო, როგორი იყო, რა კრიმინალები იქ მეფობდნენ, იყო დიდი კორუფცია, მექთამეობა იყო. გასაგებია, მაგრამ რამდენადაც ცნობილია პრესაში, ხომ გაჟონა ინფორმაცია? მე ამაზე არ ლაპარაკ, ჩვენ ვეუბნებით, ჩვენ რომ მოვალთ ხელისუფლებას, უკეთესად გავაკეთებთ. ისიც იმათი პრობლემები და ჩვენ უკეთესად გავაკეთებთ, ვიდრე დღეს აკეთებენ. აი ჩვენი პოზიცია ასეთია. მაგრამ რა თქმა უნდა, ადამიანმა ბრმა უნდა იყოს, რომ არ დაინახოს იმ პროცესები პოზიტიურ, რომელიც იყო ქვემო ქართლში. აი ეს დარჩა ხალხის მეხსიერებაში და აქედან გამომდინარე, ის შედარებას აკეთებენ. აი როგორ იყო
Şevardnadze'z dros, rogor iqo gubernator Mamalazes dros da ekhla rogor midis sakme. Magram chven veobnebit rom problemi darcha. Es problemi darcha. Da es problemebis sasro mogvareba unda, magram dgheistvis sashinel mgomareobashi aran ais khalkhi, visats mits aqs da tsqali ar aqs. Tsarmovedginet shen. Tu mits tsqali ar aqs, aman rogor unda moitanos mosavali, ra unda knas. Გასაგებია. ბატონ ფახრად, რა მინდა გითხოთ, თქვენ ხართ მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის სის მეორე ნომერი, მაგრამ ძალიან საინტერესოა ის, რომ არ ხართ მაჟორიტარობის კანდიდატი. რატომ მოხდა ასე? რატომ მიიღეთ ესეთი გადაწყვეტილება, რომ არ ყოფილიყავით მაჟორიტარი და ყოფილიყავით გამსვლელ სიაში? Იმიტომ რომ მე ვარ პარტიული მეორე სიაში და ჩემი პარტიული ხელმძღვანელობა დამავალეს კურირება მთელ რეგიონს, ქვემო კარტს. Da სხვა რეგიონებს სადაც ცხოვრობენ ეროვნული უმცირესობები. Da ფაქტიურად მე დრო არ მიქნებოდა რომ ვიყო ერთ რაიონში და სხვა რაიონში მე შესაძლებლობა არ ქმნოდა გავიდო ხალხთან ჩავატარო შეხვედრა მოვისმენო იმათი მოთხოვნა. აი ეს არის ძირითადად ეს იყო ჩვენი როდესაც თქვენ ხვდებით ამომრჩეველს ქვემო ქართლში და ბუნებრივია ხვდებით თქვენ თანამემამულეებს ძირითად შემთხვევაში. Რა არის ის ძირითადი მესიჯი, ნეგატიური მესიჯი, რასაც გეუბნებიან ამომრჩევლები, რომ ყველაზე მეტად ეს გვიჭირს და ამ პრობლემის მომგვარებელი თუ ხართ, ამ შემთხვევაში ჩვენ დაგიჭერთ მხარს. ძალიან მარტივია ქალბატონო. ისინი ეუბნებიან, რომ ჩვენ წლების მანძილზე რამდენიმე დეპუტატი ყავდა პარლამენტში. 5, 6, 7 დამდე გაიზარდა ის მათი რაოდენობა, მაგრამ მათი ერთხელ ხალხში მოსვლა, მათი პრობლემების მოსმენა, ან ზემო ტრიბუნიდან გამოსვლა, ან თუ გინდათ გლობალური საკითხებზე აფხაზეთის და ოსეთის დაბრუნების საკითხებზე, ეკონომიკური პრობლემების მოგვარებაზე და სხვადასხვა პრობლემებზე არც ერთმა არ გამოსულა. მის ხმას არის ცნობილი, სახეზეთ არის ცნობილი, სახეზეთ არის წარმოედი, სახეზეთ არის ცნობილი. აი ეს არის მე გავიცანი მაშინ, როდესაც ჯონდი ბაღათურიას ვაზელინის ტოპები. Ну, ეხლა ეს მათი პრობლემაა, მაგრამ მე ვეუბნები, რასაც მოსახლეობას აწუხებს. მე ასე ფიქრობ, მაჟორიტარული დეპუტატი არ უნდა გამოვიდეს იმ რეგიონიდან. დღედაღამით უნდა იყოს. ხელისუფლებაში არც ერთი საჩივარი არ უნდა შევიდეს. უნდა მოგვარდეს ადგილზე. Adres yönünde mukvardır. İmiz onu sakmarisi zalebi yarar. Sıkat fit martelerimiz organı yok şey. Arı sakmarisi zalebi. Ya çöğe rosa mukdi var. Çöğe süpüle başı. Çöğe nertet mizani. Ayman imaziye. Çöğe tir tada damu gidip durum. Rogor me gavi zardı. Fit martelerimiz organı yok bir süpüle bebi. Romiz adres yönünde mukvardır. Ay sıkılis problemi, gziz problemi, şukis problemi, gaziz problemi bi. Ta skuada skuapı, skolis problemi. Kolla peri. Es şesazlebeli adres yönünde mukvardır. არ უნდა ვაწუხოთ ჩვენ ხელისუფლება, ცენტრალური ხელისუფლება. აი ჩვენი პოზიცია ასეთია. თქვენ ახსენეთ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი, რომლის მიმართულებითაც არ უმუშავია აზერბაიჯანელ თუნდაც სომეხ დეპუტატებს. თქვენ გაქვთ ამის შესახებ თქვენ ჩამოყალიბებული საპროგრამო ნაშრომი, რომლის მიხედვითაც თქვენ როგორც ეროვნული უმცირესობების წარმომადგენელს იმ შემთხვევაში თუ გადალახავთ ბარიერს და შეხვალთ პარლამენტში, გახდებით პარლამენტის დეპუტატი. აპირებთ თუ არა ამ მიმართულებით, რომელიც ამ შემთხვევაში თქვენი პროფილი ნამდვილად არ არის. Ერთი ორი ისეთი სიტყვა თქვათ, რაც წაადგება ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და მე ასე ფიქრობ. ქართველი ხალხი და საქართველოში ცხოვრი მოსახლეობა არ იბნება ბედნიერი, სანამ ჩვენ არ დავუბრუნებთ ჩვენი დაკარგული ტერიტორიებს. ადამიანი არ არის ბედნიერი მარტო ერთი ლუკმაპურით. Ეს ჩვენი მორალია, ჩვენი ისტორია, ჩვენი ტრადიცია. Მე ფიქრობ, რომ აი საკითხი რა თქმა უნდა ძალიან ძნელია. Მოდა ამის გზები არსებობს. Პირველ რიგში ჩვენ აფხაზებს და ოსებს უნდა ვაჩვენოთ, რომ როგორ ცხოვრობენ ჩვენ ეროვნული უმცირესობები, რა უფლებებით სარგებლობენ. და როგორ მთავრობა და როგორ პარლამენტი და ქართველი ხალხი დგას მათ გვერდზე. აი ეს რომ როცა ჩვენ ყოველი მეორე გამოვიდა და ვეუბნებით, რომ საქართველოს ხალხს კლავენ, ხოცავენ, უკანონობა რა ვიცი რას არაუბნებენ და რომელი ნორმალი აფხაზი და რომელი ოსეთი დაბრუნდება კაი მითხარით. Ეს რომ აბსურდია. არის ამისთვის სახალხო დიპლომატია. მე ვეუბნები რომ აი ახლა მაგალითს ერთხელ მოიყვან მე. Იყო ასეთი პრეზიდენტი ამერიკაში. Ხო და
atas sırası samuzda kutsels, man missa brzaniba. Amerika yego ganatselubli orm xaris. Da midio da omi samakolok omi tiskmis xovldge. Da man missa gankarguleba gaukma monoba. Es monoba missa gebi yego olim xarebis tvis. Da amis şemdik ma Amerika gayrtianda gaqta rogorc ertiayi natsia. Me pikrop rom chven iseti kanoni bunda sheviknat sakartveloshi rom misagebi igos qvelastvis rogorc abkhazebistvis rogorc sva umtsrebistvis da osebis da kartvelebistvis gasagebia zalyan saintereso sakitkh sheekhet tkven khart advokat asotsiatsiis tsevri ramdenadats vitsi 5000 ze meti advokati qvaps kveqanashi nu tu ver daikhveza es sakanomdeblo baza imgvarat rom tviton yuristebi da advokatebi shetankhmdnen mains imaze rom es aris moetsrigebuli sakanom deblo sistema. Gasagebia rom me var diletanti da ver var qvevi kargat kanonebshi da me ubralot is mesmis rogor unda vitskhovro kanonis parglebshi, magram tkven khart spetsialistebi. Tkven gamokhatavt ukmaqopilebas mashin sazogadoebis did natsels rogor unda aukhsnat am ukanonobebis tsarmoshobis saputzveli. Sabedniorot sakartvelos advokat asotsiatsia dakomplektulia zalyan professionali yuristebtan. Magram ეს არის ჩვენი ქვეყნის ღირსება. ღმერთმა აკნას რომ დასუსტეს ადვოკატთა ასოციაციის ბლოკი. ეს იქნება ადვოკატი ფაქტიურად იცავს ქვეყნის ღირსებას. იმან იცავს კანონებს, რომ ის კანონები რომელიმე უცხებაში არ მოქმედებს, ადვოკატი დებს ხელს რომ ეს კანონი იმოქმედოს. Halkız da kuyruğunu sasargıb olur. Samçukot arız kanun evi romlu kudarı ya. Çünkü onda vizot et. Asıl da kasım agram. Atoskot advokat yam kanun evs. Akıdan gavum dinar çöğün advokat evs. Onda mifset. Ufaya meti berketi onda mifset. Rom asini akortsi olun. Da tavisi profalisi profesyoli movali oba. Şias rolun. İse ki ara rom. Tanabari onda yugos advokat evs. Da sva Bukharistan ertemiz. Samçukarat es sota akliya advokat evs berket evi. Da tkven rasas evnebit chota zineli ikneba advokatebis sakmis dagineba imitom me imitomas mivdiba rom me viqo advokatebis tsarmodgeli parlamentshi da imas problemabisas gadavkhedo da imattan ertat unda chven vimushavo ah khshirad rodesats saubroben kholme advokatebze zalyan saintereso kitkhvas suamen kholme romlitats praktikulats adamiani romelis am kitkhvaze pasukhs tsems metnaglebat aris kholme dabneuli advokati romelis itsavs udanashaulo adamias da meorets mkhriv itsavs adamias romemats kriminali chaidina realurad rogor შეიძლება ორივე ადვოკატს მივცეთ ერთი და იგივე სახელმწიფოებრივი ბერკეტი, რომელსაც ახლა თქვენ ბრძანებთ. ქალბატონო, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი აქვს ყველა სისხლის სამართლის მონაწილე აქვს თავისი უფლებები. ადვოკატი კი არისავს დამნაშავეს. ადვოკატი ისე მის უფლებებს ისავს, რომ არ იყოს დარღვეული მის უფლებები. იქ არის უამრავი უფლებები. აი ეს უფლებებს ისავს ადვოკატი, რომ არ იყოს დარღვეული. Ай сари ჩვენი პრინციპი. გასაგებია, ბატონო ფახრად, ცოტა ხნის წინ მე წავიკითხე რუსულ საიტებზე ასეთი შემზარავი ინფორმაცია საქართველოსთვის, რომ ძალიან ბევრი აზერბაიჯანელი ქვემო ქართლიდან წავიდა აზერბაიჯანში, კერძოდ კი ბაქოში გადასახლდა საცხოვრებლად. სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ხელისუფლება არ ზრუნავდა მათზე და ისინი ვერ ახორციელებდნენ თავიანთ უფლებებს საქართველოში. ეს ფაქტი შეესაბამება თუ არა სინამდვილეს და ჩვენ ვისაუბრეთ იმ სოციალურ ფონზე რაც ახლა ქვემო ქართლში ეროვნულ უმცირესობებთან დაკავშირებით, მაგრამ ამდენად ცუდად შეიძლება წარმოვიდგინოთ საქმე, რომ აზერბაიჯანელებმა დატოვეს. ქალბატონო, მე ასე არ დავაღენები საკითხს. საქართველოდან წასულები არიან მარტო აზერბაიჯანელები კი არა. ქართველების წასულები არიან, სომხების წასულები, ბერძნების წასულები არიან. და ის რატომ წავედნენ? იმიტომ რომ წავედნენ, არ არის სამუშაო ადგილები, სოციალური ფონი ძალიან ცუდია, უმუშევრობა რაკნან და არის გამოსავალი აქა. ჩვენ რომ აი ეს ჩვენ პარტიის გეგმა ეგ არის რომ ზუსტად ეგ არის რომ გაუმჯობესოთ ეს სოციალური ეკონომიკური ფონი და ვინც წავიდა ქვეყნიდან ლუკმაპურისთვის დაბრუნდეს თავის ოჯახს თავის სახლებში. აი ეს არის ნახეთ სოფლებში რა ხდება. მე ვიღავი რაჭაში ვიღავი, მე ვიღავი სხვადასხვა ქართულ რეგიონებში. მე გულით კიბრით ამას ვიმ, ცარიელია სახლები, ცარიელია.
ან თბილისში დარბიან, ან რუსეთში, ან თურქეთში, ან საბერძნეთში. Და ნახეთ რა მდგომარეობაში ცხოვრობენ ისინი. Ბატონ ფახრად, მე ვიცი რომ 3-4 წლის წინ ალიევის ფონდი საკმაოდ აქტიურად მუშაობდა ეროვნულ უმცირესობებზე, რომლებიც საქართველოში ცხოვრობდნენ. მეხრიბან ალიევას ფონდიც კი არსებობდა. Ეხლა არსებობს თუ არა ეს ფონდი და რაიმე პროგრამებს თუ ახორციელებს ამ ტერიტორიაზე? Რა თქმა უნდა, ახორციელებს, მაგრამ ეს ეხება მარტო კულტურას. Kulturas, durum kadavarçınot, Azerbaycanlı halkı tradisyon da kültür. Ay ama seki muhmedur da Azerbaycan'ın zelen kmago pile beriye nam am kondu. Aa, sakartolos çok suple bara saket hep sami martola bit. Ha, swadashoris, ama ze çün aranı problem aragak, imitom rom şekniliye Tbilisi. Aris Arseti Müzeyumi, Azerbaycan Elbis Müzeyumi, ilk Marto Müzeyumi ki Aris, Aris Kulturist Centri. Da ilk Aslavlayan Azerbaycan Elbavş, Simgeras, Tsekovas, Hatvas, Rau ise kvala peris, rasas şey uzliyat. Ketili, bodişi mi da mogi hadut mı akura böyle kosetirşi? Gizmet. Alo. Gizmet, Kalbatonu. Şuvo. Ne var dengeli kalı? Değil. Çeva halkın zobası, sulvajinet komünistler dayıtlar, nüz kabarı akla, mekiyar var bu proşer çeva da Rusetti dayısa dayısa magrab. Sopeli kabuğunda, ne deydim kabra, sopeli dağrano miyku bize, kabuğunda sopeli şabat kuyat. Onda kini, ahal kabet mi kerabden ol, kini zet absolü kabi. Ekla, kutmeti kreskin et mi kabi, topeli, çam kudari ya topeli. Rasvagi nefta, im drota, ahlari zvirpati dro, ahlari demokratiya, turma masini ko, autokratiya da çaşin eleba zeyta. Me vegar verpevi, ukarari demokratiya, tüm çinmeya ganatle buli kali var. Ama sahafı mahtabla deliydi, şromis veteraniydi, lektoriydi, uprosi çıkabıydı, teknikum etiydi, institut etiydi, kolgan magram. Vekar kader kuyye. Kaysage bia, didi madloba, kalbatoz, mero gortz mi uxtiyi, aseti ramundo da, ekit xaro, komunist ebiz drosu, qaoda o sopeliyo da, maşin ra, tqobile baik, o saxem tipu ebrivi, tu amaz demokratiya kuyye, eklar aşit tutxovrop, tora basuk şegizliyat gazet. Kalbatonu, ak sva ragasiya sakme. İmitom ki ara rom komünistebi kargebi yugo da ragas ragasebi yugo magram. Ras martalya martalya isini melioratsiyas zalyan kidi quradgeba saksevden. Ay me amis motsme var. Ekhla rotsa sapshoda kavshiri daingra ra moxta ika. Teli resursi, teli kapitali romelis igo saplis meurnebashi tekhnika, milebi, qvelaperi რიგი იყო ფოთის და იმის ბათუმის იმაზე საზღვარზე იქ გემებზე რომელი მოასწრებს მალე წაიღებს ეს იაფასიანი ნედნეული რა ვიცი ჯარტი და ასე შემდეგ ტექნიკას ისე შემდეგ წავიდა გავიდა ქვეყნიდან წაიყვანეს გაიყვანეს ქვეყნიდან და დარჩა ცარიელი მიწა დარჩა ეხლა ამის ადგენა რა თქმა უნდა დიდი პრობლემაა იმიტომ კომუნისტები ამას აშენებდნენ 70 წელი Çünkü halkalı kıvıran var diyorlar. Ez dengreuli, rasa sarı, kolay peri. İmito mi vagene, bim sakis, imito mi diyor parlamentum. Vici mi, sıra problemi bida. İmiz gizebis vici, rogunda gavak etmez de, rogunda kınatırım. Ez sakit kebi yok, bolus da bolus dam tavre buli. Milyonlar siz garışı, ginda kahkeşi, ginda kvemo karşı, da ne bismi er kutkeşi, arik ne bak. Hakar tuğla didi resursu ebiyak, tıkalız resursu ebiyak. Aris... Bacın rauşlis, xels, rom, mile bi gayi kuan, nur kuşi ya problem. Ama sonunda, ayıp sakme sonunda, mekhidiz profesyonel ebi. Profesyonel ebi, romeli sakme çodniyari, romeli içi yani sakme. Anu soplemiz meyurunu biz darkşi, da kvala darkşi unda imuşlamın. Politikosi, arik ne ba, aratsodes, Politikosu unda gamtarebuli igos kveqnis politikas globalurat unda mara unda misse tvitmartvelobis organoebs ra mes sakme moigo a finansuri dakhmareba unda mero kitkot finansuri tekhnikit finansuri da magram ramdenadats vitsi kvemo kartlistvis sakmaot solidori tanha iqo gamoqopili soflis meurneobis tvalsazresit imtoro tsnobilia rom es aris agraruli natili kveqnis albat ar aris sakmarisi tu problema darcha
Me juristi var da. İmitom miğvas jurisprudensiya rom juristebi laparagoyen faktebidan mqisebulebit. Me ara var politikosi rom ekhla amjamat vilaparago lozungebit. Me veobnebi rom visas arjera tsavedet da gvachveneb ra dgeshi aran es tsatsqali khalki. Aris 5-10 hektari mitsa da aris araperi. Realurat me mechveneba rom zalyan pasiurebi arian azerbayjaneli musakhleoba ასე ვთქვათ გამოხატვაში. Როდესაც პრეტენზიები უნდა წაუყენონ ხელისუფლებას. Როგორ ფიქრობთ, ეს შიშის ბრალი ხომ არის? Არანაირი შიშის ბრალი არ არის. Აზერბაიჯანელები არც თანანდოება ჭირდებათ, არც პოლიტიკოსობა და არც არაფერი. Მათ ჭირდება რა? Მათ ჭირდება შექმნა პირობები, რომ ეს ხალხმა იმუშაოს. Ეს ყოველი მეორე აზერბაიჯანელი, ეს არის აგრონომი. Ეს არის რავლისი სოფლის მეორმე პროფესიონალი და ისეთი ეკონომიკური ფორი შეიქმნა ქვეყანაში რომ ისინი გახდნენ სპეკულანტები ბოდიშ ამ სიტყვაზე რა გახდნენ სპეკულანტები ჩვენ პროფესიონალები ვინც იყო სოფლის მეორნობის დაგში ხალხი რომელიც ეს საქმე ისოდნენ ჩვენ მას ვაიძულეთ რომ ძმო არ გინდა სოფლის მეორნობა მიდი ლილოს ბაზრობაზე და თურქეში და ივაჭრე აი ეს არ უბედურება ჩვენ ვეუბნებით რომ ეს ხალხი დასაკარგი არ არის ძალიან ცოტა ხანში ერთ თაობა რომ გავა ჩვენ ამ სპეციალისტებს დავკარგავთ და მართლა საჭირო იქნება მე ევროპიდან მოიყვანოთ ვიღაცა იმუშაოს ამ სოფლის მეურნეობის დარგში გასაგები აზერბაიჯანი ზოგადად არის ასე ვთქვათ ეკონომიკის მაღალი დონის მაჩვენებელი ქვეყანა და სანიმუშო მაგალითი ამისთვის და ცოტა ხნის წინ ასევე პრესაში გავრცელდა ინფორმაცია რომ პრეზიდენტი აშენებს ლაზიკას და ერთ-ერთი მთავარი ინვესტორი ლაზიკაში ვინც ფულს ჩადებს არიან აზერბაიჯანელი ბიზნესმენები. ამის შესახებ რა ინფორმაციის მოწოდება შეგიძლიათ მაყურებლისთვის? Რამდენად რეალურია ეს? Მე მიისალმები ასეთი ნაბიჯი, იმიტომ რომ ძალიან კარგია. Მოდით გავაგრძელოთ პასუხი, იმიტომ რომ ჩვენი დრო მეტნაკლებად იწურება და მაყურებელსაც მოусმინოთ და შემდგომ აი ამ თემაზეც გავაგრძელოთ. Усმენთ მაყურებელს. Алло. Кисмент. Მოგესალმებით. მოგესალმებით. Мне შეკითხვა მაქვს თუ შეიძლება? Занят. Юрица. Ჩემი შეკითხვა მდგომარეობს შემდეგში. ყავს ორი სტუდენტი ვარ სოციალურად დაოცებ და საზღვრის პირა სოფლიდან. ბუნებრივია სოციალურად დაოცები, ერთიან მონაცემთა ბაზაში ვირიცხები, არანაირი თანხა არ მექნება სწავლის საფასურის გადასახდელად. ხელისუფლება ამბობს, რომ სოციალურად დაოცებ სტუდენტებს დაფინანსებს, ასევე დაფინანსებენ საზღვრის სოფლიდან. Studentleri, madem çemişkileri muhtemelen kategori yaşı, onları mı sayıcı? Ama saat, eşeği, o kategori evi, zar koyulu, yuri diyuri fakültete bira, romeli zar finanse boda, yuri diyuri biznesi, yanda sada aşeşinde kutimeli. Da ert kalışıyoruz açı olup onda biznesi ne olur? Kargi, tanrı var şey gidiliyor tam tanxiz gadağda. Da ra ra şeyle ben moyum okumadım. Ben miyukte ya makure basır istedik mi onda da. Anu eser sosyal olarak da utsveli adam yer. Ama set kavuz orı student. İyi de samartla privat rogoru da gana kurtuyor ustavisi. Kargi şekil kuvada. Es şekil kuvada zukhres bebs musaklıyor bazda. Dreist biz var kandidatı da. Aranayri berketi yara maksurum. Davikmarım kalbazım. Magram çeva şemizle mumsunda. Unda tüm imadı kalbatonu tweet matrebs organoebs adgilulu sosyalu samsakurebs da im halks visak sak şesaz lebelevat kün dagek marun. Aysar imitom sua gamusavari çün aragak çür. Da tu dakmareba iseti sahet gindatrum vime dayek marus puladi. Maşin unda mim martot sponsorebs da vime albat bevriye sakartveloşi biznesmenebi dagek marebi. Magram imdenat kolosaluri tanha gadesaxtali rodesa studenti xtebi rom albat gaitvalisineben adgilulu khelisrobo daiqmareben me chem rcheva asiatsida magram rogor gultan akhlu miigeben da rogor daiqmareben ode imati gasatsqotsia me amas vers gasagebia me kitkhet lazikasan dakavshirebit da ikneba amjerat mipasxot es zalyan kargi sheitkva da me simatsron zalyan momizona me tsaganas utkhari azerbaijanari strateguli partneri sakartvelos და ყველანაირად გას გვერდზე როგორც საქართველოს გას აზერბაიჯანის გვერდზე ეს აზერბაიჯანის გას ეს არის ძალიან მაგალითი დიპლომატიური ურთიერთობაში თუ გინდათ სოფლიოს მასშტაბით რომ ასეთი ქვეყნები ქონდეთ ასეთი კარგი ურთიერთობა
Мне мгони, равицы, чем рогос юристы, да, рогос история сад сами китхи, я говорю, арминахи, а сети кфегнебил, а сети ром историю латиру нахло. Говорю, зеленка, мисал мы би. Маграм, мы рогос сакартвелос мокалаки, сакартвелос патриоти, там митис, там кфегни швили, да, рогос юристы, да, рогос тасулши оперативли мушаки, мы эти рагаца мацухепс, ром. Эс каргия, эс колапери, инвестиции бит, колапери, маграм, İlk onda yok sakmarisi, sakmarisiz prinsipi. Çemi şehir rasyonel sakmarisiz prinsipi. Rom, rom ardav kargut. Me ar, mkhedolo şara bak, me Azerbaycani. Rom ardav kolu, dav kargut, kveğiniz martviz berketebi. Anu, vim ari sargeblos, am ekonomikuri dakhmar ebit, da ar, ar monatilu ar miyiriz, çveni şida politikiz sakmaya hepsi de garip olsun. Gavlena, gavlena romar yok olsun. Ginde kazı da usat Türketis damuk ide bulabaz Batum tanrı mertebaşı. Ekla, Türketis me sota informe bulu var im sakitan dakab şiire bit magram. İlk katastrofa Arape yarari magram. Me pirde bir rom tu moval me heli suplebaşı iset nabi ceps gavak etep rom. Halkı, kartveli halkı და საქართველოს ინტერესი არ დაზარალდეს. აი ეს პრინციპი ჩვენ უნდა, ეს პრინციპი უნდა იყოს მუდამ ჩვენი. ნებისმიერ ქვეყნასთან ურთიერთობაში, გინდა ეკონომიურად, გინდა ინვესტიციის დაბზე, ჩვენ უნდა ფიქროთ, რომ პირველ რიგში ქართველი ხალხის და აქაური მოსახლეობის ინტერესები და უფრო ქვეყნის ინტერესთან გამომდინარე, აი ხელშეკრულები აქედან უნდა გამომდინარე, უნდა გავაფორმოთ. თორე უკიდურეს შემთხვევაში შეიძლება ჩვენ დავკარგოთ ქვეყნის მართვა. Da politika ikneba matxilş. Gasagebia. Baton Fakhrat bolos minda aseti ram kitkhot tken ma partia Marneulshi dzektan kidevas daizdebian algetslekvebi mglisani klipi gadaigo. Es khom ar aris simboluri klipi, tundats im twalsazris trom tken apirebt tkeni partiis egidit gazardot akhali politikosebi, iseve rogorts aim dzeglis ase vtkvat chinarshia nakhsenebi. Es igo chveni partiuli khemzvanobis aseti gadasqvitileba, imetom rom es dzegli ახასიათებს ქართველი ადამიანის ხასიათს, ქართველ ადამიანის ბუნებას. Ჩვენ ვეუბნებით ჩვენ ვართ, იმიტომ მოვდივარ რომ ვემსახუროთ. Აი ეს არის ჩვენი ლოზუნგი და იმიტომ იქ ვიყავით, აი ძეგლთან ვიყავით რომ მოვაგვაროთ ის პრობლემები რომელიც დღეისთვის არსებობს ჩვენ ქვეყნის წინ. Აი ეს არის ჩვენი არსი ჩატარება იმის ჩატარების ჩვენი გონიზიები. აპირებთ თუ არა რა შეიძლება მეტი ახალგაზრდა მოიზიდოთ ამ რეგიონში თქვენი პარტიის აქტივში. სიმართლე გითხრათ რომ ბერბი ჩვენი პარტიის ისტორია სხვა შედარებთან ძალიან ახალგაზრდა და ჩვენ იმდენი გავლენა არ ქონდათ მოსახლეობაზე სიმართლე გითხრათ მაგრამ მიუხედავად ამისა ვინც მოვიდა ჩვენთან ბატონი სერგო ჯავახაძესთან გაუსაუბრა მონაწილეობა მიიღო ჩვენ შეხვედრებში გააცნო ჩვენ პოლიტიკური ხედვას ჩვენ ეკონომიკური პოლიტიკას რომელიც ჩვენ ვაპირებთ ხელსაც მოსვლის შემდეგ ბევრმა ხალხმა გადმოვიდა ჩვენ მხარეს და დიდი იმედს აძლევს რომ მომავალ არჩევნებში ჩვენ საკმარისი ხმას მოგცემენ და ვისარგებლეთ თქვენი ნებით მე მინდა მიმართო ჩემ ამომრჩევლებს. დაუმრჩევლებს რომ ხმა მისცენ მეცხრე ნომერს. კარგი, დიდი მადლობა ბატონო ფახრა, ჩვენი დრო იწურება. ძალიან დიდი მადლობა მიდაუთხრა მაყურებელს, ვინც ამ ხრის მანძილზე გვისმენდი და გვიყურებდით. ეთერი ეთმობოდა მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის, გადაცემა მიყავდა ჟურნალისტ ჟანა ასანიძეს.